მე ჩემ დროს ვუთმობ სტუდენტებს. არა, მოხუცებს. მე ჩემ ერთზუც ვუთმობ მასწავლებლებს, ინჟინერებს, მეცნიერებს, ფრინავებს და მსახიობებს. აი, ეხლა თქვენ გაქვთ ერთი წუთი. რაზედაც გინდათ ილაპარაკეთ. მე მინდა ვისაუბრო იმ თემაზე, რაც შეიძლება ვიღაცისთვის ბანალურია, ვიღაცისთვის მისაღები, ვიღაცა საერთოდ არ ფიქრობს ამ თემაზე, მაგრამ რაც ყველაზე მაწუხებს, ეს არის, რასაც ვერ ვგზნობ ჩვენს ქალაქში ღიმილი. ყოველთვის იგრძნობა ეს თუნდაც ფეხით სიარულის დროს, ტრანსპორტში, საზოგადოებრივ დაწესებულებებში, ნებისმიერ ადგილას იგრძნობა ეს და მე ყველაზე მეტად განვიცდი ამას, იმიტომ რომ ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაცია აღარ აქვთ, აღარ განიცდიან რაღაცებს, თუნდაც მარტივი ღიმილი შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. და მე ყოველთვის ვცდილობ გავუღიმო თუნდაც უცხო ადამიანს, იმიტომ რომ დამიბრუნდეს ანალოგიურად, ანუ სულ ეს ხდება, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მაინც რომ ვიღიმი, ვგრძნობ იგივეს იმათგან. არ აქვს მნიშვნელობა მართლა რა გაწუხებს. თუნდაც რომ ტელეფონზე ვლაპარაკობ, შენთვის უნდა გაიღიმე, იმიტომ რომ ამას ყოველთვის იგრძნობს ადამიანი, ვისაც ესაუბრებ. რა ვიცი, თუნდაც ეს ვიდეო, ეხლა ჩემი მეგობრები რო ნახავენ, დაწმობილი გაიღიმებათ და ძალიან მინდა რომ გაიღიმონ. და ყველა თქვენს რო გიყურებთ, გაიღიმებათ და ძალიან მიხარია და განსაკუთრებით მინდა გავაღიმო ის ადამიანი, ვინც ყოველთვის ცდილობს გამაღიმოს მეც ყოველ დღე და მეც უფრო და უფრო მეტი სურვილი მიჩნდება, რომ ისიც გაღიმებული ვნახო და რა ვიმედია გაეღიმება. სხვა არ ვიცი რა თქვა, ერთი წუთი მეყო, არ მეყო, შეიძლება ნაკლებია, მაგრამ რავი.